ოცების ქალაქის პირველი მობინადრეები ძმები ბერიძეები გახდნენ, რომლებსაც ვინა საჩუქრად დაჭერეს თავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე 1921 წელს გადასცა. საერთო ჯამში დღეს ოცნების ქალაქში 30-მდე ოჯახს გადაეცა გასაღები და ახალ აშენებულ კომპლექსში შესახლდა. რა გეგმით მიდის ახალ მობინადრეების განსახლების პროცესი, ნინი მაისურაძე გვიაბობს. ძმები ბერიძეებისთვის რთულ პირობებში ცხოვრება წარსულს ჩაბარდა. 18 წლის კახას ოცნება რეალობად დღეს იქცა და დაპირებისამებრ მას და მისმას ახლა უკვე საკუთარი სახლი აქვთ. ისინი ოცნების ქალაქში 12 სართულიანი კორპუსის პირველი მობინადრეები არიან. ბატონმა თორნიკე რიჟვაძემ რამოდენიმე წლის წინ დაგვიდა რომ გადმოგვცემდა ბინას და დღეს დილით გადმოგვცეს ბინა. მე და ჩემს ძმას და შეგვეძლება დღეს იქით აქ ცხოვრება გარემოდებულ ბინაში. დაპირება 2021 წელს მიიღეს ეს კადრებით 3 წლის წინ არის გადაღებული. ანრი 11 წლის იყო, კახაკი 15-ის. ატარებს ცხოვრებაში რთული ეტაპი მაშინ დაუდგათ, როდესაც მშობლები გარდაეცვალათ. სწორედ მაშინ დაპირდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე ანრის და კახას, რომ ძმებს ცხოვრების ღირსეულ პირობებს შეუქმნიდა. ახალი ბინის გასაღები დღეს 30-მდე ოჯახს გადაეცა. ისინი, ვინც მძიმე საცხოვრებელ პირობებში იმყოფებოდნენ, ახლა კეთილმოწყობილ სახლებში დაბინავდნენ. 3-12 სართულიან ახლად აშენებულ კომპლექსში მთლიანობაში ეტაპობრივად 600-მდე ოჯახი შესახლდება. ცხოვრობით 28 კვადრატში, ფსიქოლოგი, ფორმატი წერო. გადმოგვეცა ნამდვილად ბინა. და უღრესი მაგრამ მეტი არაფერი არ გვეთმის, ძალიან დიდი სიკარულის გამო. დადგეს ნანატრი დღე. დაიწყო დღეს ბინების გადაცემები, რამოდენიმე ოჯახს დაგვირიგეს გასაღებები და დღეიდან დავიწყეთ ჩვენს შესახლებებს. ოცნების ქალაქი ერთ-ერთი მასშტაბური და უპრეცედენტო სოციალური პროექტია, რომლის განხორციელების გადაწყვეტილებაც მთავრობამ აქ მცხოვრები 1600-ზე მეტი ოჯახის ძიმე საცხოვრებელი პირობების გათვალისწინებით მიიღო. პირველ ეტაპზე ბინები სპეციალური კომისიის მიერ შემუშავებული კრიტერიუმებით შერჩეულ ოჯახებზე გადანაწილდა. პრიორიტეტი მრავალშვილიანი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახებია. ახალ გარემო არის კომფორტული, ყველანაირი, ასე ვთქვათ, სიცოცხლის საჭიროებისთვის მოწყობილი. ეს პროცესი გრძელდება, ყოველდღურად მოხდება თანდათანობით ეტაპობრივად 582 ოჯახისთვის გასაღების გადაცემა და ახალ ბინებში შეშვება. ოცნების ქალაქში ყველა ძველი შენობა ეტაპობრივად ახლით ჩანაცვლდება. პროექტის ახალი ეტაპი მთლიანი ტერიტორიის დაგეგმარებას, სწორ ურბანულ განვითარებას, საგანმანათლებლო საცხოვრებელი და რეკრეაციული სივრცეების შექმნას გულისხმობს.